ფერმერი, რომელიც გარკვეული მიზეზების გამო შემოდგომით ვერ მოახერხებს ნიადაგის დამუშავებას, აუცილებლად ნიადაგი უნდა დაამუშავოს გაზაფხულზე. გაზაფხულზე იმ პერიოდში უნდა დაამუშავოს დაახლოებით ბოლო წაყინვების პერიოდში. ჩვენ ამ შემთხვევაში მაგალითად მიმდინარე წელს მარტიშუა რიცხვებში მშვენიერი პირობები იყო, რათა ნიადაგი დაემუშავებინა ფერმერს. მარცვლეული კულტურისათვის მაინც და მაინც ღრმა ხვნა ჭირდება. საკმარისია 10-15 სანტიმეტრის სიღრმეზე, თუ ძირხვენები გჭირდება, მაგალითად ან ჭარხალი ან კარტოფილი, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ღრმა ხვნა უნდა იყოს 25-30 სანტიმეტრ სიღრმეზე. ხვნის დროს ფერმერი უნდა ითვალისწინებდეს და რა თქმა უნდა უნდა არჩევდეს თავის ნიადაგს, თუ რა სტრუქტურული შემადგენლობისა ეს სათოის ნიადაგი. თუ მძიმე სტრუქტურის ნიადაგია, აუცილებლად ფერმერმა პირველ რიგში უნდა ეცადოს შემოდგომით დაამუშავოს ეს ნიადაგი. თუ ვერ მოახერხა, აუცილებლად გაზაფხულზე ან ზამთრის პერიოდში რაც შეიძლება ადრე, იმიტომ რომ მძიმე სტრუქტურის ნიადაგები შედარებით გვიან დაიშლება და ამის შემდეგ უკვე ხდება დაკულტივატორება იარაღებით, ანუ ფეზებით, კულტივატორებით მოახდინოთ ამ წარმოქმნილ ბელტების დაშლა. ბელტებს უნდა დაიშალოს ბელტები, იმიტომ რომ ნიადაგი მოსწორდეს ზედაპირულად, რა თქმა უნდა, და მერე თესვისთვის იყოს ხელსაყრელი პირობები. საგაზაფხულო ხვნების პერიოდი უკვე აი მარტის ბოლომდე შეიძლება ჩავატაროთ ეს ღონისძიება. აპრილში უკვე გვიანდება, იმიტომ რომ აპრილში უკვე თესვები იწყება ამოთვლილი კულტურის. თუ დასარგავი კულტურები გვაქვს, ხო, მაგალითად კომბოსტოსნაირები, შეგვიძლია ვთქვათ გვიანაც ჩავატაროთ ხვნა, იმიტომ რომ კომბოსტოს ვგავთ მაისის ბოლოში და მაისის ბოლომდე ასე თუ ისე ნიადაგის ჩამოყალიბება სტრუქტურულად ხდება და დასაშვები ხდება კომპოსტის გარდა.